მაგალითად ამ მიმართულებით თუ დაემატათ წელს ყველაფერს. Მე შემიძლია გითხრათ, ჩემი მიმართულებით, ენერგეტიკის მიმართულებით ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი პროექტები იქნა განხორციელებული. 7 ახალი ჰიდროელექტროსადგური შემოვიდა ექსპლუატაციაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მე ყოველთვის ვამბობ და გავიმეორებ იმას, რომ წარმოუდგენელია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურად განვითარება წინსვლა, თუ ჩვენ ენერგეტიკულად არ ვიქნებით განვითარებული, ენერგეტიკულად არ ვიქნებით დამოუკიდებელი.